BMG წარმოგიდგენთ. რესპონდენტთა რომელიც უკვე მზადაა საინტერესო ნარატივისთვის, სხვა გადაცემის ფაგლებში უკვე მქონდა გასაუბრების საშუალება, შესაბამისად ვიცით, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ხელოვნების ისტორიისა და თეორიის ფაკულტეტის დასრულების შემდეგ მან სწავლა პრაღის ცენტრალური ევროპის უნივერსიტეტში გააგრძელა ხელოვნების და არქიტექტურის ფაკულტეტზე, გარდა ამისა სწავლობდა გრენობლის უნივერსიტეტში არტ მენეჯმენტის მიმართულებით, გაიარა უამრავი ტრენინგი და ძალიან უყვარს სპეციალური ლიტერატურის კითხვა მენეჯმენტის სფეროს უკეთ გასაცნობად. პირველი სამუშაო გამოცდილება ჯორჯ სოროსის ორგანიზაციაში, ფონდი ღია საზოგადოება საქართველო შეიძინა მოგვიანებით უკვე თეატრალურ სარდაფს შეუერთდა, რომელმაც როგორც თავად აღნიშნა, სხვა შორის სრულად განსაზღვრა მისი ცხოვრება. შემდეგ კი თბილისის ფესტივალის ერთ-ერთი ორგანიზატორი გახდა და ბათუმის სტრიტ არტის პროექტში ჩაერთო. როგორია ეკატერინე მაზმიშვილის მიმდინარე პროექტები ნარატივით, მარჯანიშვილის თეატრის დირექტორი გადაცემაში, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ ეკა მობრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის იმ ძალიან გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში, რომელიც გაქვთ, ამაზეც ინფორმირებული ვარ. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენ სტუდიაში? ძალიან მომეწონა. მე მიმდინარე პროექტებზე უნდა გავამახულო ყურადღება. მრავალ პრემიერასთან ერთად თეატრალური ორშაბათები, ცოცხალი წიგნების სახით, ესეც აუცილებლად უნდა აღნიშნო. საერთო პროექტები არტარიასთან, რომელიც იგეგმებოდა მაშინ, იყო აქტიურ გეგმაში და ახლაც აუცილებლად მიმდინარე პროექტებში უნდა განვიხილოთ. როგორ მიდის სამუშაო პროცესი ჯადოსნურ სამყაროში, როგორც ეკა აღნიშნავს ხოლმე? ჯადოსნურია კი, თეატრი ნამდვილად ჯადოსნურია, იმიტომ რომ ის ძალიან ცოცხალია, ყოველთვის რაღაცა ახალი ხდება. ძალიან მნიშვნელოვანია შიგნით მიმდინარე პროცესები ყოველთვის თეატრში. ეს გარედან მერე მაყურებელი ამას ხედავს უკვე სპექტაკლების და სხვადასხვა პროექტების სახით და ძალიან მიყვარს. ეს ძალიან კარგი თეატრია, ძალიან კარგი ადამიანები მუშაობენ, შემოქმედებითი გრადუსიც საკმაოდ მაღალია და რაღაცნაირი ესეთი კარგი ჯგუფი ჩამოყალიბდა. და მიმდინარე პროექტებიც აქტიური. ეს არის ჩვენი ძალიან სერიოზული მემართულება პარტნიორების, რომელთან ჩვენ დიდი ხანია ვმუშაობთ. ჩემს ვერ იქნება სოფო ხუნწარია, რომელიც აღარ არის უკვე არტარეაში, მაგრამ მისი სული მაინც არტარეაში რჩება. ნაწილობრივ, იმიტომ რომ თქვენად გამოჩამდგმელი არ არის. რა თქმა უნდა, არტარეასთან გავაგრძელებთ ჩვენ აუცილებლად მუშაობას. ეს არის ძალიან საინტერესო პროექტები. გარდა იმისა, რომ ჩვენ შევერთით ეზოს პროექტებს, წელს შარშან უკვე პირველად დავიწყეთ არტარიასთან ერთად. ეს არის ის გადაღებები, ის ტრეილერები, ის ინტერვიუები, პატარა გადაცემები, დიდი გადაცემები, რომელიც მათთან ერთად გვაქვს. ეს არის ცოცხალი წიგნები, რა თქმა უნდა, ორშაბათობით. ეს არის თეატრის მუზეუმი პარასკევობით და ახლა უკვე გაიზარდა და ხუთშაბათობითაც არის, იმიტომ რომ თეატრი საკმაოდ ერთ-ერთ საუკეთესო მუზეუმია, რაც კი საერთოდ თეატრებს შეიძლება ქონდეს. მრავალი დამთვალიერებლის სასიხარულო ინფორმაცია. აუცილებლად განსაკუთრებით ბავშვები და მოზარდები აქტიურობენ. იმიტომ რომ ისინი ამ მარტო მუზეუმში არ მოდიან, ისინი მოძრაობენ, კიდე მოგზაურობენ მთლიანად თეატრში. სცენის მიღმა რა ხდება და ზოგჯერ თუ გაუმართლად კულისებში აღმოჩნდებიან, რეპეტიციასაც თვალში შეავლებენ და ეს არის დიდი მოვლენა მათ ცხოვრებაში და რა თქმა უნდა ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ხდება ის რომ ჩვენ გამოვედით სტარტაპის ექსპერიმენტული სცენიდან და ახლა ვაპირებთ ძალიან დიდი პროექტია, რომელიც დარწმუნებული ვარ აუცილებლად განხორციელდება საკმაოდ კარგად. ანუ ზუსტად ისე როგორც გვაქვს ჩაფიქრებული, ეს იქნება ახალი სცენა, ანუ მარჯანიშვილის მესამე ვაშა ექსპერიმენტული სცენა. ვაშა, ბევრი სპექტაკლი, რა თქმა უნდა, ბევრი სპექტაკლს და ბევრი პრემიერა სჭირდება, ბევრი სცენა არაჩვეულებრივი რეჟისორების ხელში და მსახიობების ხელში, რომლის მხილველნიც ხდებიან მაყურებლები. საინტერესოა ეკა, რა მთავარი გამოწვევების წინ დგას ქართული თეატრი დღეს? ამასაც შევეხოთ აუცილებლად. არის თუ არა სახელმწიფო თეატრის დირექტორი კმაყოფილი, ვთქვათ, გემოვნებიანი მაყურებლით? აი ეს მიმართულება როგორ არის გააქტიურებული და რა სახის სპექტაკლები იქმება მაყურებლისთვის მოსარგებად, შეიძლება ასე დავარქვათ, ამ პირიქით მაყურებელი თუ ერგება იმ მიწოდებულ პროდუქტს, რომელსაც თავაზობს თეატრი. იცით, რაც არ უნდა პარადოქსული იყოს, ძალიან ხშირად შევფიქრობთ, რომ მაყურებელზე წინ ვიყოთ, მაგრამ და ეს არ არის ხოლმე ხსენებია, მაგრამ ყოველთვის მითქვამს, რომ მაყურებელი არ ჩვენზე წინ. მას ის ყოველთვის ღებულობს იმას, რაც მისთვის მნიშვნელოვანია, რაც დროს უსწრებს. ის ძალიან კარგად ხვდება, რა არის ლაბორატორიული სამუშაო, რა არის ექსპერიმენტი. მისი გემოვნება არის საკმაოდ დახვეწილი და საკმაოდ მრავალფეროვანი. ძალიან, აი ჩვენ გვაქვს მაგალითად ბილეთები ჯეს აქვს, ვისთანაც თანამშრომლობთ, ესეთი მონაცემები აქვს ასაკის და მაყურებლის, აი ვთქვათ, სტატისტიკა. ხო, ესეთი სტატისტიკა არ არის, მაგრამ შეიძლება ეს ნახო.
ну, ара წარმოებენა ესეთ სტატისტიკას, ანუ სტატისტიკურს, არამედ მონაცემებია ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი და იქიდან გარდა იმისა, რომ ჩვენც გვაქვს ჩატარებული რამდენიმე წლის უკან ესეთი კვლევა, ყველაზე დიდი რაოდენობით მაყურებელი არის დაახლოებით 20-დან 35 წლამდე. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ეს ნიშნავს, რომ მაყურებლის თაობის ცვლა ხდება და მოდის მუდმივად ახალი მაყურებელი. ეს რა თქმა უნდა თეატრის დამსახურებაც არის, იმიტომ რომ ზრუნავს თავის მაყურებელზე, რეპერტუარ ყოველთვის მრავალფეროვანია. არის ექსპერიმენტებიც, არის ისეთი თქვათ ნამუშევრებიც, რომელიც ჩვენთან ახლა მაგალითად სამი სცენა, რა თქმა უნდა, სამხატვრო ხელმძღვანელის გარდა რამდენიმე რეჟისორი მუშაობს. ძალიან საინტერესო რეპერტუარია. ეს მაყურებლისთვის არის მნიშვნელოვანი. და ამიტომ ისიც იზრდება და ისიც ვითარდება შენთან ერთად. მაგრამ ის თუ რამეს არ არსებობს ესეთი მაყურებელი, რომელიც რამეს ვერ ხვდება. არ არსებობს მაყურებელი, რომელიც ვერ შეაფასებს იმას, რასაც გააკეთებ. თითქმის არ არსებობს, მე ვლაპარაკობ დაახლოებით 90%. კი ბატონო, პროცენტული მაჩვენებელი საკმაოდ მაღალია იმისთვის, რომ გავაკეთოთ უკვე შეფასება. ამიტომ ეს არის მაყურებელი, ეს არის ყველაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ მისთვის მუშაობთ და მისგან ეს ყოველთვის მოდის უკან ენერგია, რომელიც შენ გაიძულებს, რომ მუდმივად წინ იარო. ვისი საერთაშორისო ფესტივალებზეც გამახვილოთ ყურადღება. იზრდება თუ არა უკვე უცხო ქვეყნებიდან ჩამოსული სტუმრების რაოდენობა წლიდან წლამდე, უკვე მრავალ წელს ითვლის ვისი საერთაშორისო ფესტივალი და ძალიან საინტერესოა. წელს 10 წლის ხდება. წელს ხდება 10 წლის საიუბილეო წელია, რომელსაც ცალკე დაუთმობთ დროს ხარ. საიუბილეო წელია 10 წლის ხდება წელს, მართლა ესეთი კარგი ვარსკვლავური პროგრამაც გამოდის. ხო, რა თქმა უნდა, ფესტივალიც ვითარდება ის მისი მაყურებელიც, რომელიც ასევე საკმაოდ თამამია, საკმაოდ მომზადებული და მოყვება ყველა იმ დიდნაბიჯში, ყველა იმ სითამამეში, რომელსაც ჩვენ სთავაზობ, ამიტომ ძალიან ვემზადებით ამ 10 წლისთვის. რამდენიმე თეატრი იქნება ამ ფესტივალის მასპინძელი წელს. და ნუ პროგრამას მარტში გამოვაწყდით. ჯერჯერობით საიდუმლოდ რჩება, თუმცა დავიტოვე პირობას, რომ ექსკლუზიური რაღაც სახის ინფორმაცია მაინც იქნება ქალების ნარატისთვის განკუთვნილი თქვენი სტუმრობით, ამასაც აქვე ვიტოვე პირობას, რომ აუშენოთ სტუმრობით. უახლოეს მომავალში რომელი ქვეყნის მიმართულებით ველით გასტროლებს? მარჯანიშვილის გასტროლები ეხლა რასაც ჩვენ გეგმავთ, ეს არის რამდენიმე ქვეყანა სამხრეთ და ცენტრალურ ამერიკაში, გერმანია და აზია. გერმანია და აზია და ძლიერი ქალის ხელში აღზევებული, მე ვიტყოდი და ძალიან საინტერესო პროგრამები და მნიშვნელოვანი ნაბიჯები, ეკა მაზმიშვილი არ ჩერდება, ყოველთვის სიახლეზეა ორიენტირებული. ეკა მე თქვენგან მინდა გავიკო აუცილებლად, რა არის მთავარი პრიორიტეტი ქალი მენეჯერისთვის? რა განსაკუთრებული თვისებებით არის ქალი მენეჯერი მაინც დაჯილდოებული? თქვენს მაგალითზე ვისაუბროთ. აი, ესე არის, არ მეფიქრია, მაგრამ ყოველას სხვადასხვა თვისება აქვს და ეხა იცით რა არის ზოგადად, ეხა ეს რომ რაღაც მიზანი უნდა გქონდეს, რომ კარგად გაგზავნოთ, რომ დისციპლინა, ეს ჩვეულებრივი ამბავია. არ ვიცი, შეიძლება არის ერთი რაღაცა, რომელსაც ძალიან მე ძალიან მეხმარება, ეს არის რაღაც ალბათ გამოცდილებაზე, ცოდნაზე. შეიძლება კიდევ რაღაც მომენტ ოდნავთან და ყოველთვის ინტუიცია. კი ბატონო, მაგრამ არის აა მივედით მაინც ინტუიციამდე, სწორედ ამაზე მიდო და ყურადღების გამახვილება. ანუ უნდა გრძნობდე გარემოს და უნდა გრძნობდე რა შეიძლება იყოს ეხლა თუ არა რამდენიმე წელიწადში მაინც რა შეიძლება, რასაც შეიძლება, რას შეიძლება მოყვეს რეალური გზა, ხო, აი ანუ და არის კიდევ ერთი რაც უნდა ისწავლო რაღაცებზე არასთქმა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მოახერხე სოროსის პოინტში ჯერ კიდევ პირველ რაც მასწავლეს მენეჯმენტში, ეს ხო, როგორ უნდა თქვა, არ არის, რომ ეს არის ძალიან რთული ნებისმიერ ადამიანისთვის. აბსოლუტურად გეთანხმებით. ინტუიციით გრძნობ, რომ ძალიან მალე ვისაუბრებთ მორიგ წარმატებებზე თქვენს გარშემო და ეს ასეც იქნება დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ საინტერესო პროექტის შედეგზე, რომელიც უკვე ჩანაფიქშია, მიმდინარე პროექტები, რა თქმა უნდა, არ ჩერდება და ხორციელდება. ეკა მაზმიშვილის არაჩვეულებრივი აურა კი კლავ დაისადგურებს ქალების ნარატივში. უმეტეს მადლობა მობრძანებისთვის. ეკა მაზმიშვილი, მარჯანიშვილის თეატრის ხელმძღვანელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივში.